Mohta ისე აი მო პატრულის განმავლობაში აღმოაჩინა ორი ID და by the Ministry of Defense departmental medals. ჩვენ ჩამოსვლის მიზანი იყო ნაწილების შეცვლის წინ გვენახა თუ რა მდგომარეობა ბაზებზე, ძირითად ბაზებზე, მოწინავე ბაზებზე. ამავე დროს გაცნობოდით ISAF-ისა და მოკავშირეთა ახალ ხელმძღვანელობას, გაგვეცნო მათი გეგმები. ამავე დროს დავხვედროთ აქ ჩვენ ბიჭებს, რომლებიც ჩამოდიან შეცვლისათვის, გვენახა როგორ ხდება ეს გადაბარება, როგორ ემზადებიან გადაბარებისთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ქართული სამხედრო ქვედანაყოფების მაღალი მზადყოფნა საბრძოლო. ამის შესახებ ქონდა ჩვენ საუბარი გაერთიანებული ხელმძღვანელობის სარდლობასთან, ქონდა მათი მხრიდან ძალიან მაღალი შეფასება მივიღეთ ჩვენი ჯარისკაცების საბრძოლო ქვედანაყოფების საბრძოლო მოქმედებებში გამოჩენილი გმირობის და ვაჟკაცობის შესახებ. უპირველესობა მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ხელმძღვანელობას ჩვენ დამი გამოჩენილი ყურადღებისათვის. რაც შეეხება ჩვენს კონტრიბუციას ISAF-ის მისიაში, გრძელდება ამჟამად საქართველოს ქვედანაყოფებში მიმდინარეობს გეგმიური როტაცია, რომლის ორგანიზებას ერთობლივად ხელმძღვანელობთ ქართული და ამერიკული მხარე.